აჯაფსანდალი, სერია 4. პერსონაჟები: გოგა ჯაბულია, გაგა ჯაბულია, გივი ჯაბულია, ჰიპოკრატე ჯაბულია, ნათელა, ჯაბულიების დედა, მაღალი ჟორა, გოგას ძმაკაცი, ჭინჭარი ჭანჭუჭია, მეზობელი. ვა, შენ ვინა ხარტო? მე ამ ქალაქის სუპერგმირი ვარ. რა ქვია? ვალერა. ვალერა? ვალერა არა, ვალერა. აუ, მაგრამშია. მე ვიყიდი და მელოდე გივი. კაი, წადი საჯმელი იყიდე. უნიტაზი რაც გინდა? აი საჯმელი მოგიტანე. ეგ რაც მინდა მე საჭმელი გითხარი. კაი, წამო სახლში. ეგ რა არის? უნიტაზია. იწმევა? მომე, მომე. რად გინდა შენ სახლში უნდა წავიყო. მომეცი, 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 მომე, მომე. იცი თორე რას ვიზამ? ხო, აჰა, დაიჭირე. ფუ, რისთვის დადიხართ, რისთვის წვალობთ, მაინც არაფერი გამოგივათ. ვერაფერს ვერ გააკეთებთ, არაფერი გამოგივათ მაინც. თუ საწყლებო თქვენა. ო, კაი რა, ლადო ბიძია, თქვენგან განსხვავებით მე თემური ბიძია ღამე იაუნანას არ მიკითხავს. რა ბიჭო, რა, რა? ლადო, გაბო, ლადო რა? გაალებებ აქ ბავშვებს თავი რა. გავაღეთ კარები, ყოჩაღ ხამზათა მაგარი ვიღაცა ყოფილა. კი, მა არისო შენა? მიდი შედი ბავშვი ნახე. ქალბატონო, შევედი არ არის, სად არის? არ არის, სად არის? რას ქვია არ არის? ბატონო ჭოკო, თქვენთან არიან მოსულები და შენ მოუშვა? შემოვიდნენ რა. ბატონო ჯაყო! მოიცა მე ვეტყვი. ჭაყო ტუალეტში შევედი, ბავშვი იყო აღარ იყო, სად არის? ახალ ამბებს არ უყურებთ? რა ხდება ქვეყანაში რომ არ იცით? არ ვიცით რა ხდება, გოჯბებას უყურებთ მთელი დღე. ასეთი ამბებია ქალაქში. მე არ ვიყო გაზიანის მერი თუ არ გამოვიჭირო ისინი. აი ჩერქიზა გამოიძიებს. არა, უფრო გამოცდილები გინდათ. ხო, ხამზათა დაგვეხმარება, მაგან იცის. ბრიგადას გამოგიგზავნით, თუ დაიკარგა იპოვნიან. არა ხამზათა მიცის. რა არის? ვიცი რომ დახმარება გჭირდებათ. საიდან იცი? ტოლმორი გომორიმ ყველაფერი იცის. კარგი ტოლმორი, რითი დაგვეხმარები? თქვენ ორ ჯგუფად მისიაზე გაგიშვებთ. აჯაფსანდალის წვენი უნდა იშოვოთ და მომართვოთ. მეორე ჯგუფს მერე გეტყვით ბავშვებს, შემდეგ კი ყველაფერს გეტყვით. კარგით, ვიშოვით. ეხლა სად უნდა ვიშოვოთ აჯაფსანდალის წვენი? ხამზათა მიცის ვეტყვი. კაი, მიდი უთხარი. ალო ხამზათ. ჟელიბონი მოიტანე? არა საქმე მაქვს სერიოზნა. აბა შენი სათქმელი ჩემკენ გამოგზა. აი აჯაფსანდალის წვენი უნდა გვიშოვო. მაგაი რა უნდა, ვიცი სადაც არის, ანტარქტიდაზე გაემსგავნეთ. ხო, იქ ყრია ფენიფენად. რა ანტარქტიდა იქ რა გინდა შენა? რავი, აბა თუ გეზარება, ჟელბონი გაყვე ხოლმე მაშინ. ფუ რა მოდიხარ კაი ანტარქტიდაზე წავალ. ვაცრავათ. თქვენ აი ისა რა ქვია იმას? აჯაბ სანდალის წვენი ალბათ. ხო, საიდან იცი ეგ რომ მინდოდა? იქნებ გარედან შეგეხედა რომელ მაღაზიაში შემოდიოდი. ან აქ სხვა პროდუქტს ხედავ? რავი, მაიდა. 60 ლარი და 99 თეთრი პარკი გნებავთ? აი 61 ლარი და ერთი თეთრი დაიტოვე საჩუქრად. რამე იყიდე. ორო, რა პარკი, პარკში ფულის გადამხდელი ვარ მე. ჩვენ რა მისიაზე გაგვიშვებ?